მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate, დაგიბრუნდით ახალ ვიდეოთი. დღეს მე შევგთავაზოთ ისევ და ისევ Clash Royale და დღეს გვაქვს გასახსნელი ორი ლეგენდარი chest. მადლობა კოკას რომ გვათხოვა ეს ბაზა, იმიტომ რომ გიგროვებს chest-ებს და გვაძლევს და შემდეგ გვახსნევინ ეს. მადლობა შენ ისევ და ისევ კოკა. ეხა კი უნდა დავიწყოთ chest-ების გახსნა. ორი ლეგენდარი chest-ი ძალიან მაგარია. მოდით გავხსნათ Giant chest-ი 924 gold-ი ძალიან კარგი. Giant skeleton-ი 1 ვოლკირია 23 ძალიან კარგია, მშვენიერია, მორტარი 256 და შემდეგი არის Heal Spell-ი 38. კარგით, ახლა გავხსნათ Magical Chest-ი და შემდეგ უკვე დაგვრჩება ორი Legendary Chest-ი. 1320 gold-ი, მშვენიერია, Knight-ი 27, შემდეგი Elite Barbarian-ი 30, შემდეგი არის Tesla 44, ნახოთ შემდეგი რა იქნება, Heal Spell-ი ისევ და ისევ 10, შემდეგი არის ეს ზაპის მექანიები 16 და Legendary, მეგობრებო, Magical Chest-ში ამოდის Legendary. და ნახოთ რა იქნება, ნახოთ და ეს არის ბანდიტი. ძალიან მაგარია, კოკას არ მოწონს ბანდიტი, მაგრამ ურჩევდი რომ იხმაროს, ძალიან მაგარი ლეგენდარია, ჩემთვის ყველაზე საყვარელი ლეგენდარი და დაგვრჩა ორი ლეგენდარი chest-ი გასახსნელი. ნახოთ ამ chest-ში რა მოგვია, პირველი ლეგენდარი chest-ი და ეს არის Sparky. ცუდია. პირდაპირ გეტყვით, ნახეთ 7 Sparky ყავს ამოსული და როგორც ხედავთ არაძლიერებს, იმიტომ არის საზღრობა ქარტი და საზღრობა ლეგენდარი და ნახოთ მეგობრებო, მოდით ეს უცბად გავხსნათ ეს chest-იც, ეს free chest-ი რო იყო ადრე და მოდით გავხსნათ ბოლო legendary chest-ი 68 ჯემი დაუხარჯოთ კოკას. ნახოთ რა მოა მეგობრებო და ეს არის, ნახოთ, პრინცესა. არც თუ ისე მაგარი legendary card-ი, მაგრამ შვენიერია, კაი ვიდეო გამოვიდა, magical chest-ში ამოვიდა legendary card-ი, შვენიერია. ახლა გადავიდეთ ჩვენ ბაზაზე, სამი legendary ვიხილეთ და გავაგრძელოთ ჩვენ ბაზაზე შეტევები. გადმოვედით მეგობრებო, როგორც ხედავთ ჩემ ბაზაზე გავაკეთეთ ორ შეტევას, ერთი იქნება 1-1 შეტევა და შემდეგში გავაკეთეთ 2-2 შეტევას. Ну იმედია მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეოს, აიყვანთ ბევრ ლაიქსზე და იმედია გამოწერილი აქვთ არხი და ასე მადლობელი დაგჩებით თუ დააკლიკავთ რეკლამებს, რომელიც ამოვარდება აუცილებლად, რომელიმეს მაინც ამოგივარდებათ და გთხოვთ რომ გადახვიდეთ რეკლამაზე. მოდით თავდავსოთ ინფერნო ტაუერი, რომელიც რა თქმა უნდა შეაჩერებს აქ მეგა ნაიტს, რომელიც საკმაოდ ძლიერი ლეგენდარია, მაგრამ ღირს 7 ელექსირი მეგობრებო და მირჩევნია რომ არჩევსოთ ჩემდეგში, იმიტომ მირჩევნია ჩემი კარდები რაც ყავს, ჩემი ელექტრო ვიზარდი, რომელსაც ეხა დავსვავ, ასევე ბანდიტი, რომელიც ძალიან მიყვარს და ასევე როიალ გოსტიც საკმაოდ ძლიერი ლეგენდარი კარტია. აქ მეგობრებო, ინფერნო ტაუერი წესით და რიგით გამოკრავდება ნაიტს, წესით და რიგით მოკრავს კი ასეც არის და აქ უკვე გვექნება შანსი რომ გავუშვათ ელიტ ბარბარინები და იქნებ მიაღწიონ ტაუერამდე. ნახოთ თუ მიაღწევენ და მეგა ნაიტს იმედია არ დაგვიშოს აქ დასვა პრინცესა, სამწუხაროდ კი არა, საბედნიეროდ და გვაქვს შანსი რომ ავიღოთ. კი, არა დასვა მეგა ნაიტი, მაგრამ საკმაოდ ბევრი დავაკელით, შვენიერია, ძალიან კარგი. ძალიან კარგი, გვაქვს შანსი რომ მოიგოთ ეს შეტევა და ეს კაი შეტევა გამოგვია. საკმაოდ აქ ვოლკირია დავსვათ და შეაჩერებს რა თქმა უნდა გობლინებსაც და ასევე მეგა ნაიტსაც. როგორც ხედავთ, მარცხენა ტაუერზე როიალ გოსტი უტევს და საკმაოდ ბევრის დააკლო. მოდით აქ ელექტრო ვიზარდი ვიხმაროთ, რომ მოკლას აქ არჩერები და არჩერებმა დიმეიჯი აღარ მოგვაყენონ. ძალიან კარგი, ჯერჯერობით კარგად მივდივართ, მშვენიერია. მოდით აქ მოდის ნაიტი და იქნება ბანდიტმა შეაჩეროს ნაიტი, რომელიც საკმაოდ ძლიერია და თუ ტაუერამდე მივიდა საკმაოდ ბევრს აკლებს და ზაპიც გამოვიყენოთ და იმასაც გეტყვით რომ ზაპი არის ჩემი საყვარელი კარდი ერთ-ერთი, 18 ლეველზე ყავს და მე შემდეგ უკვე ვეცდები რომ გადავიყვანო 13 ლეველზე, მას შეუძლია ბევრი რამ და ძალიან მაგარია მეგობრებო, ძალიან მაგარია. თუ ყავთ გამოიყენეთ, იმიტომ რომ ბევრ შემთხვევაში მაგდება როგორც სკელეტონებზე, ასევე როგორც ხედავთ გობლინ ბარელზე და ასე შემდეგ, ასე რომ გამოიყენეთ თუ ყავთ. Ну აქ როგორც ხედავთ როიალ გოსმა კიდევ და კიდევ დაარტყა და მოდით მეგობრებო, აქ რა თქმა უნდა ვოლკირია იყო საჭირო და აქ ელექტრო ვიზარდი არ პრინციპში ფაიერბოლი ვესროლოთ და განადგურებს არჩერებს, მშვენიერია. მეორე ტაუერზე თითქმის 1000-ზე ჩამოუყვანეთ, ძალიან კარგი და ჯერჯერობით კარგად მივდივართ, აქ ელექტრო ვიზარდია საჭირო რა თქმა უნდა და მოიგერიეთ ეს შეტევაც და აქ როიალ გოსტი დავშოთ რომ ნაიტი მოკლას. ძალიან კარგი, ჯერჯერობით კარგად მივდივართ მეგობრებო და თუ რაიმე დებილობას არ გავაკეთებთ, რა თქმა უნდა მოგებული იქნება ეს შეტევა. სულ რაღაც 29 წამია დარჩენილი დამატებითი დროზე სანამ გადავიდეს და აქ ინფერნო ტაუერი დავსვათ რომ რა თქმა უნდა შეაჩეროს აქ მეგა ნაიტი და აქ ცუდ მდგომარეობაში ვართ, იმიტომ რომ ნაიტიც მოდის აქ, რა თქმა უნდა ზაპი გამოვიყენოთ და წესით მოიგერიებთ ამ შეტევას, მშვენიერია, მოიგერიეთ ეს შეტევა და აქ გობლინ ბარელსაც გავანადგურებთ იმედია და წესით და რიგით უნდა მოვიგოთ ეს შეტევა. აქ ფაიერბოლი იქნება, კაი იდეა, მშვენიერია, აქ ფაიერბოლი
მოხდა არჩევნებიც მოკლათ და მოვიგეთ. პირველი შეტევა მოგებულია ძალიან მაგარია, მშვენიერია და ეხლა მეგობრებო გავაკეთებთ მეორე შეტევასაც 2-2-ზე გავაკეთებთ და იმედია მეორესაც მოვიგებთ. წესით დარიგით აუ 10 წუთზე და პატარა ვიდეო არ უნდა გამოვიდეს და იმედია გესიამოვნებათ. Da მეგობრებო, იმასაც გეტყვით რომ 3-4 დღე, 3 დღე მაინც ვიღარდავდი ვიდეოს, იმიტომ რომ მეწება გამოცდები, ამურ შაბათს მაქვს გამოცდა, შემდეგ უკვე 4 შაბათს მაქვს და მეკრე უკვე ვეცდები რომ დავდო ვიდეო და არ მოგაწყინოთ, ასე რომ ვთქვათ, აქ საკმაოდ ბევრი დავაკელით, იმიტომ რომ მივიდა ბანდიტი თაუერამდე და აქ ელექტრო ვიზარდია საჭირო და იმედია მოიგერიეთ ამ შეტევას, აქ მეგანაითი დასვა როგორც ხედავთ და წესით დარიგით მოიგერიეთ ეს შეტევა, ასეც არის, ასე თუ ისე არც ისე ბევრი დაგვაკლეს თაუერზე და ეხლა გვაქვს შანსი რომ ვალკირიე მივიდეს, მაგრამ აქ დასვა და მეგანაითმა როგორც ხედავთ თითქმის მოკლა ეს შენობა და ძალიან კარგი მშვენიერია, ჯერჯერობით კარგად მივდივართ ასე თუ ისე და როიალ გოსტიც გადავიდა შეტევაზე და დიმეიჯს აყენებს ძალიან კარგი, აქ ნაითი მოგდის და აქ უშევთ ელდ ბარბარიანებს და ჰოგრაიდეს და ნახოთ რას იზაოენ. ნახოთ რა მოხდება, აქ დასვა მინიონები და აქ საპია საჭირო და ავიღეთ გონებს თაუერი, კი ასეც არის მშვენიერია, ძალიან მაგარია, ესეც კარგი შეტევა გამოდის, ავიღეთ სალი თაუერი და ელიტ ბარბარიანები გადავიდნენ თავარ თაუერზე შეტევაზე და თითქმის ნახევარზე ჩამოიყვანეს, მშვენიერია, ძალიან მაგარია, კაი შეტევები გამოგდის, იმსახურებს ეს ვიდეო ლაიქს და ასევე როგორც ხედავთ ამოგივიდა ამ ვიდეოში 3 ლეგენდარი ქარდი და ძალიან მაგარია, აქ ბანდიტებმა კიდევ და კიდევ მიაყენეს დიმეიჯი და მოდით აქ ელექტრო ვიზარდი გამოვიყენოთ, იმიტომ რომ მოკლას მინიონები. მშვენიერია, მშვენიერია, ძალიან კარგი, აქ უნდა მოიგერიოთ ეს შეტევა, აქ როგორც ხედავთ ისევ და ისევ მეგანაითი დასვა, მეგანაითი და მეგანაითი. მშვენიერი ლეგენდარი ქარდია, გყავთ გამოიყენეთ, მაგრამ მე პირადად არ ვარ მოხიბლული დედათ ამ ქარდით, არ ვიცი, ძალიან მაგარი ქარდია, მაგრამ ღირს 7 ელექსირიაც საკმაოდ ბევრია. Ну, რა ვიცი, სხვა რა შეიძლება ამ კარტზე ითქვას. რა ვიცი, კარგი კარდია, იხმარეთ თუ ყავთ. Ну, აქ ვოლკირია გამოგვადგება, დავსვათ და აქ ფაიერბოლი ვესროთ, მეგობრებო, ძალიან კარგი იქნება ფაიერბოლი და როგორც ხედავთ, რა მაგარი ფაიერბოლი იყო, მოკლა ყველა კარდი, შენიერია, ძალიან მაგარი აქ. ბანდიტი ნახოთ რა სიზავს და იმედია მიაწეს თაუერამდე და თითქმის ავიღეთ მეორე თაუერიც. კი, წესით ავიღეთ და შენიერია ავიღეთ მეორე თაუერიც და წესით უნდა გავასამოთ ეს თაუერი, თაუერი კი არა. ეს შეტევა ნახოთ აქ რა იქნება. იფენო თაუერმა როგორც ხედავთ მოკლა აქ ჰოგრაიდერი, აქ ელექტრო ვიზარდია საჭირო და ძალიან კარგი მშვენიერია, აი შეტევა გამოგდის, აქ ზაპია საჭირო და ფაირბოლი რაღაც საჭირო იყო, მაინც ვერ მივხვდი, მაგრამ არაუშავს მოგებულია ეს შეტევა. იმედია გავასამებთ, კი წესით უნდა გასამდეს ეს ბაზა და ეს შეტევა, კი გავასამებთ და ძალიან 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 მაგარი ორი შეტევა იხილეთ მეგობრებო, როგორც ხედავთ, მაგრამ ჯიუტად აგრძელებენ, არ გონებდებიან და კი ავიღეთ 3-ზე. შვენიერია, ძალიან მაგარი ორი შეტევა გავაკეთეთ. იმედია მოგეწონათ ეს შეტევები. რა თქმა უნდა, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი თუ არ გაქვთ გამოწერილი. იაქტივირეთ მეგობრებო, იაქტივირეთ, იმიტომ რომ ბოლოს ლაიქები რაღაც აღარ ემატება და რა ვიცი, მომავალ შეხვედრამდე და მალე დავდებ ახალ ვიდეოს.